თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ერთი თვის წინ მომხდარი დაპირისპირებისას დაშავებული სტუდენტი და ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრი ლუკა შველიძე მის ადვოკატთან ერთად დღეს სახალხო დამცველს შეხვდა. მათი თქმით, დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს ომბუდსმენს სამივე ინციდენტთან დაკავშირებით, ასევე დაუსახელეს ყველა იმ პირის ვინაობა, ვინც მას ფიზიკური ზიანი მიაყენა. მათი თქმით, ისინი ლევან იოსელიანისგან განცხადების გაკეთებას და მომხდარი ფაქტის დაგმობას ითხოვენ. თავად ომბუდსმენის აპარატის მხრიდან კომენტარი არ გაკეთებულა. მე შეგახსენებთ, რომ 17 ივნისს თსუ-ში ინციდენტი ირაკლი ყობახიძის მიერ ლექციის ჩატარებისას მოხდა. ერთმანეთს ახალგაზრდები დაუპირისპირდნენ, რომელთა ნაწილი ყობახიძის მხრიდან ბოდიშის მოხდა სიტყვა იმ განცხადების გამო, რომელიც მან ალკოჰოლ სტუდენტებთან მიმართებით გააკეთა.